პედოფილიასთან დაკავშირებით განსაკუთრებით არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ხდება მსხვერპლის შერჩევა მისი, ასე ვთქვათ, ფსიქოტიპის მიხედვით. ხა ისიც არ გავიგოთ, რომ რაღაც პროფილს და დოსიეს ადგენს ვინმე, მაგრამ თავისებურად არის ეს, რომ ონლაინ სივრცეში ან რეალურ გარემოში ბავშვის გარეგნული ნიშნებით შესწავლა. და თუ ბავშვი მაგალითად სოციალურ ქსელში გამოხატავს რაღაც უკმაყოფილებას ოჯახის მიმართ, მეგობრების მიმართ, მე არავის არ უყვარ ვარ, არ მოვწონ ვარ, ან ვერავინ ვერ მიგებს, რაღაც საგანში ცუდი ნიშანი მივიღე, ზუსტად იმ სულ წერტილში ხდება ხოლმე დარტყმა, რომ მაგალითად უცხრულიად უცხო ან ასე თამაშიდან შემოსული ნდობაში ადამიანი უცბად დააფიქსირებს, რომ შენ ყველაზე კარგად იცი ეს საგანი მაგალითად მათ არ ესმით. მე მჯერა შენი, მე ვარ შენ გვერდით. ნდობის მოპოვებას. ხო, აი ხშირად არის ხოლმე რომ ზრდას, აი ყველაზე, ანუ შენ გონია რომ ისევ ბავშვი ხარ, შენ სინამდვილეში უკვე ზრდასრული ხარ და უკვე ბევრად წინ ხარ შენი ასაკის ბავშვებზე. ანუ ეს როგორც წესი არის ხოლმე ტრიგერი, რომ აშკარად მიდის რაღაც უფრო ცუდისკენ, ვიდრე ეს უწყინარი საუბარია ხოლმე. ამიტომ აი ეს ნდობაზე წამოგება და ნდობის ფაქტორით მანიპულირება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დასაწყისში მაგით ხდება უკვე წამოკიდება და შემდგომში უკვე აი ყველას ეხება ხოლმე, დასრულებსაც რა თქმა უნდა, აი ფოტო ვიდეო მასალის გაზიარებასთან დაკავშირებითაც, ხო? პირველი ერთი ფოტოს გაგზავნა მან მნიშვნელოვანი და შემდგომში უკვე ხდება ის, რომ ყველას ვეტყვი, რომ ეს ფოტო გამომიგზავნე, ეს ერთი შესაძლოა საერთოდ არ შეიცავდეს არაფერს. ანუ როგორც ხედავთ ხოლმე კიბერ კრიმინალი, რომელიც კონკრეტულად ამ მიმართულებას ეხება, ბავშვთა პორნოგრაფია შესაძლოა საერთოდ არ იყოს შემდგომი შეხვედრის და ასე შემდეგ მიზანი, მაგრამ პორნოგრაფიასთან დაკავშირებითაც, ხო? ანუ ინტიმური ხასიათის ვიდეო ფოტო მასალას ბავშვის თანხმობის გარეშე ბუნებრივია, ათავსებენ გარკვეულ ვებგვერდებზე და ასე შემდეგ და ამის გამომწვევი მიზეზი ის არის ხოლმე, რომ პირველად ხდება უბრალოდ რაღაც ნდობის ჩამოყალიბების მომენტში გაზიარება უბრალოდ ფოტოების, მე ჩემსაც ჩაგიგდებ, შენი ფოტო ჩამიგდე, რომელსაც საერთოდ არ აქვს არაფერი ხასიათი, ხო, ისეთი ჩვეულებრივი ფოტოა, რომელიც შესაძლოა ნებისმიერ მეგობარს გაუზიარო, მაგრამ ნელ-ნელა ხდება გრადაცია უკვე რა ვთქვა სახლის პირობებში გადაღებული ფოტო, რომელიც ბავშვისთვის და მოზარდისთვის შესაძლოა ცოტა ის იყოს, თქვა, რომ უფრო არ იყოს სასურველი, რომ გაზიარებული იყოს, თუმცა კიდევ არ არის რაიმე ისეთი შემცველი, მაგრამ აი უკვე შემდგომი ეტაპი არის, რომ ყველას ვეტყვი, რომ ანუ გამოვდებ ამ ფოტოს, გავაზიარებ და ძალიან ხშირად ამის საფუძველზე ხდება ხოლმე